მაგის ამ მაღაზია ელექტრონიკიდან შეგვიძლია განვიხილოთ ჰაიერის ჩასაშენებელი გაზქურა. რაც შეეხება ზედაპირის მასალას ნასტომინა, გაზის სამთურა 4 აქვს. ცხაურის ზედაპირი კი თუჯია, რაც შეეხება მახასიათებლებს, ელექტროანთებავს, გაზკონტროლს და ტურბო სამთურა. Ეხლა კი შეგვიძლია გადავიდეთ ხომალდზე, რომლის ტიპი ელექტროა, მოცულობას რაც შეეხება 316 ლიტრიანია, რეჟიმების რაოდენობა 9 აქვს. სიძლავს რაც შეეხება 2500 ვატიანია, ენერგიის მოხმარების კლასი A-ია, რაც შეეხება ფუნქციებს და მახასიათებლებს, განათების ფუნქცია აქვს. ტაიმერი, კონვექცია, ვენტილაცია, გრილი, თერმოსტატი, თერმომდგრადი მინა აქვს და რაც შეეხება რეჟიმებს, ზედა გაცხელების ფუნქცია აქვს, ქვედა გაცხელების ფუნქცია აქვს, პლუს ვენტილაცია, პლუს კონვექცია, როგორც ზემოთ აღნიშნეთ, ასევე ქალღობის ფუნქცია აქვს და რაც შეეხება კომპლექტაციას, მოხვება, საცხობი ფორმა და სხვა. Да, вот это мы тоже что-нибудь YouTube архив электрон. Проверьте.